Ագան շուտովիս եք մազողքրոն գույք ուրեր, թե սա ախլկացիս մատրիս է, կատաց է մարի ալո բազ էրոմը շի ծխորով դա, ռոմը սա սխշիրատ արգություն եմ են։ Դրադիցի ուղաս մոգլեր եմ արգիտ դավիցքութ։ Հոմոպոբիիս ծինահամդեր ուրզոլի սայրթաշորիսո դղետ պիլիշի հոմոպոբիիս իստերիի տաղինիշնը։ Կարգախնիս միջումաթեն բուլմա մարդմադիդիպեմ շոբոթա կավշիրմա դղես միծաշի չամարխուլի տոմո հաղկի ամոտ խարադա կլավ ոմիս բիլիկս դա ադգա։ Բիլիկմաս ազուգադոյվրույի մորալիզմ ծոյելիբի մետրոր ուստավլթան մի ուղանը։ Կադամցկոտի բրձոլա տրադիցիուլի սեկսուալուրի օրինտացիիս դասացավոտ զեմելիս վելզը գայիմարդա։ Թբիլիսի գեյի աղմուկի չատարելու շեշտադրելուբա ուղղակի դիդի խանիա քարտուլի սազգադոյების կոշմարად იქცა. Վիճելով ամսակիտղսեր, ոգորձ էսի իսերին թարդեպար, ոգորձ դղեոնդելի ակցիան, մուշտի գրևիթատը լանձվա գինեպիտ։ Սակարթոլոշի պրակտիկուլատ նեմիսմերի պոլիտիկուրիթը սոցիալուրի իդեիս պխարդամջերևի մրավլադարյան։ Թումցած նելի այի պողոթունդած ռամդենի միաթեուլի ադամիանի, ռոմելից առավորդոդոքսուլի սեկսուալուրի օրիենտացիիս ադամիանևի զուպլեպաս, մուածքոնց սուլա դեմոնստրացիան թուտաց աղլումի մխարս խիատ դաուջերս։ Իսինից կև ինձ գեպս մատիվետք միտ առապեր զերջից դա, իսետիվի ադամիանի բատ մի իչնոց, ուղոշտ իտոնա աղլումիս գագոնելազեց խոբիտան գամուդիան, դա սաղկետիսո շեմտխովաշի մորալիստ է բատիք ծևիան։ Ուարը շեմտխովաշի Արսեպով սազրյում սակարթոլոշի գեյևիս պրոբլեմը առարիս, մատ առավին էրջից դա շեսավամիսած աս առանայերի դեմոնստրացիևիս չատարիվիս աղոցիրվուլովը առարսեպովս, դրեոնդելի շեմ է գամիս մտքիցեպա գարտուլդեպա։ Իսկ գամուշտոր Ստորից է ամորալիստեմի ռոգործեսի սամիզնետ շիտովիան ադամիան եպսիր չև են։ Ավտոմատիանևի թվիթոնց ավոգ իտխավին մորալց նեպիս միրս։ Թունդած մարդմադիտեմ շոբլեպս։ Ես իսեր եմ արկի սախիտ։ Մատրիսի շեմդեք ռուբրիկաշիկի ուկե պարլամենտ ձևի սաուրը, դու պրոզուստատ ախալ ինիցիատիվ ազերոմնիս թանախմա թանամդեղովիս պիրտաշ եսախեպ արսեբուլի նեբիսմիերի պերսոնալուրի մոնացեմի, կերզով իրի շեսախեպ արսեբուլ ինպորմացիաս Սաղամշին ուպիս այկա մատլում ամուրձային պիստույս թումի իղև է նախանք ալում պրոյեկց, եսկի դիդի գասարթովի մանգակլ դեպա, հոտեցոց ուղկիտ խոլովտ միրամդենի պրեմիարով աճարվես խշիրատ խելպասիպս, այս ամս դա թամդեղովիս պիրեպի շեսախեպ ինպորմացիը, դա գանսակ ուտրեպիտ մատի պինասուրի խարջութին ացելի շեսախեպ ինպորմացիը իկնեղով դա խուրուլի, թումցա գուշին դա դղես կոնդա շեխոդրա պարլամենչի յուրդուլ կոմիտետթան, դա յուստիցիս Մագրան, մայնց մինակ իտխոտ, մարդալի կանում պրոյեկտի աղարիքցևա կանումատ, Մագրան, սայրտոտ ռամ կամույիցույի ատքոյնի ազրիտ, եսետի կանում պրոյեկտի սայրտոտ ինսիր է պաս, ռատոմ գադացխույթ ես ուեցրատրոմ դա դայախուրա
საერთაშორისო პრაქტიკასთან მიმართებაში ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს, არის ქვეყნები, სადაც ესეთი ინფორმაცია არის პირადი საიდუმლოება და მათი გაცემა არის აკრძალული, თუმცა იმ პირობებში, როდესაც საზოგადოების ინტერესი არის მაღალი ქვეყანაში და როდესაც ხდება დემოკრატიული პრინციპების დამკვიდრება, ჩვენს ორგანიზაციას და იმ ყველა ორგანიზაციას, რომელიც იყო ჩართული ამ მოლაპარაკების პროცესში, მიგვაჩნია, რომ აღნიშნული თემა აუცილებლად უნდა იყოს ღია და ყველას უნდა ხელმოუწოდოს თანამდებობის პირების შესახებ ინფორმაცია. პრინციპში საქართველოში არის სიტუაცია საკმაოდ უცნაური ამ თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, თქვა დარჩა ეს მუხლი, როგორც არის, მაინც ხშირ შემთხვევაში რამდენიმეც მე ვიცი, ჭირს ამ ინფორმაციის გამოთხოვნა, არის რაღაც პრობლემები ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ხელისუფლების პოზიცია ამასთან დაკავშირებით იყო ის, რომ ეს ცვლილება გამოიწვია მხოლოდ იმან, რომ ძალაში შევიდა პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონი და იმისათვის, რომ არ მომხდარიყო ნორმების დუბლირება, საჭირო გახდა ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში გარკვეული ცვლილებების შეტანა. მათ შორის მოხდა ეს 54 მუხლი. თუმცა პრაქტიკაში იყო ძალიან ბევრი პრობლემა ზოგადად ამ თანამდებობის პირობების შესახებ ინფორმაციასთან დაკავშირებით და ჩვენ მქონდა ესეთი პოზიცია, რომ ამ მუხლის ამოღებით პრაქტიკულად შეუძლებელი გახდებოდა თანამდებობის პირობების შესახებ რაიმე ინფორმაციის მიღება. პრაქტიკაში ზოგიერთი საჯარო დაწესებულება გასცემდა ამ ინფორმაციას, ზოგიერთი უარს ამბობდა, ხოლო ამ მუხლის ამოღებით საერთოდ შეუძლებელი გახდებოდა რაიმე სახის ინფორმაციის მიღება. რა შეიძლება ინფორმაციას ჩვენ შესახებ? ბოლო ხანებში ამ თვალსაზრისით არც ისე სასიამოვნო ინფორმაცია ვრცელდება, ვთქვათ. სახელმწიფომ ძალიან ბევრი იცის ჩვენზე, როგორც ჩანს და კიდევ უფრო მეტის გაგება იცის. აი, ამის ბალანსი როგორ უნდა დადგინდეს? ჩვენ არა ვართ საჯარო მოხელეები, ჩვენ არა გვაქვს არანაირი ვალდებულება საქართველოს მოსახლეობის წინაშე, ჩვენთვის ცხოვრობთ უბრალოდ, მაგრამ ვთქვათ, იგივე საგამოძიებო კანონში იყო თორცდების ცვლილება, რომელიც გამოძიებას ეძლეოდა უფლება, ვთქვათ, შეესწავლა ჩვენი კერძო მიმოწერა, ესე ვთქვათ. ამ თვალსაზრისით თუ გამოსწორდა რამდენი? ეს რაღაც ერთმანეთთან მიბმულად მიმეჩვენება, შეიძლება ვცდები. პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონი ითვალისწინებს პიროვნების შესახებ ინფორმაციის შეგროვებას. ადრე თუ ეს ინფორმაცია ჩვენ შესახებ ინფორმაცია იყო მიმოფანტული სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებში, ახლა უკვე ეს გაერთიანება და ერთიანი სახით იქნება შენახული ბაზაში. რაც შეეხება ჩვენ შესახებ ინფორმაციის შეგროვებას, სამწუხაროდ ჩვენ ვეწინააღმდეგებოდით იმას, რომ შემოსულიყო სენსიტიური ინფორმაციის დამუშავების რაღაც საფუძვლები, თუმცა კანონმდებლობამ მაინც ხელისუფლებამ ეს ინიციატივა მაინც გაიტანა და ჩვენ შესახებ იქნება შეგროვებული ისეთი ინფორმაცია, რომელიც ეხება რელიგიურ, სექსუალურ, საზოგადოებრივ, პოლიტიკურ და ასე შემდეგ. აი, მაგას გეკითხები ზუსტად, რამდენიმე არც ისე დიდი ხნის წინ ჩემ მშობლების ბინაში, სადაც მე ვარ ჩაწერილი, უბრალოდ ხარ ცხოვრობ, მე ვიდა ორი სანდომიანი, არ ვიცი რა ქვია, პატრულის თანამშრომელი თუ უბნის ინსპექტორი და ძალიან უცნაური რაღაცეები კითხეს, ანუ დაიწყეს დადგენა, ვინსად მუშაობს, რას აკეთებს, რა შემოსავალი აქვს და მათ შორის პოლიტიკური კითხვებიც იყო. რამდენად აქვს უფლება სახელმწიფოს ესეთი ტიპის ინფორმაცია ეს ველურად შეაგროვოს, ეს სახში გივარდებიან პრაქტიკულად? როგორც წესი, საერთოდ უბნის ინსპექტორები დადიან ხოლმე ესეთი შემოწმების სახით და შეიძლება ვთქვათ გამოკითხონ ინფორმაცია, ვინსად მუშაობს და ასე შემდეგ. თუმცა ისეთი კითხვების დასმა, რა არის ჩემი პოლიტიკური ინტერესი ან სხვა კიდევ რაიმე საზოგადოებრივი ინტერესი, რა თქმა უნდა, ამის უფლება მათ არ აქვთ და ყველა ადამიანს აქვს უფლება განაცხადოს, რომ მას არ სურს ასეთი ინფორმაციის გაცემა. ძალიან დიდი მადლობა, ეკა, ესე იგი გადავრჩით, ფაქტიურად შეგვიძლია გავარკვიოთ ესე ჩვენ სახელმწიფო. კი, კი, საკმაოდ კარგი შედეგიანი იყო შეხვედრა, გარდა ამისა იყო რატომ ისე რა, ერთიც უნდა ჩაგიკითხოთ, რატომ დაგთანხმდნენ? როგორ წესი არის ჩვენს ხოლმე ხელისუფლება ესეთ სირბილეს, როგორც გადაწყვეტს, ისე გააკეთებს ხოლმე, ნუ ახლა პარლამენტი ხელისუფლების ნაწილია ამ შემთხვევაში. პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ ეს იყო სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის მხრიდან საკმაოდ ესაა დროული რეაქცია და ჩვენ ესე ვთქვათ საკმაოდ დროულად და ეფექტურად გავაპროტესტეთ ეს ცვლილება. დარწმუნებული ვარ, ამას მოყვებოდა სერიოზული აჟიოტაჟი და ეს იქნებოდა დიდი განხილვის საგანი და თუ რა თქმა უნდა სახელისუფლების მიზანი არისო რომ დავიდანო გაესაიდუმლოებინა ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა დარჩა ეს ესე. ძალიან დიდი მადლობა, ეკა ბოკუჩოვა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენთან, როგორც აღმოჩნდა
აჟიოტაჟი, რომელიც ატეხილი ყველამათან სულ ზედმეტი აღმოჩნდა, როგორც იქნა ხელისუფლებაზე გავიმარჯვეთ, შეიძლება ესე თქოს, მივახციეთ რაღაც გარკვეულ წარმატებას, დათმობებს. დიდი მადლობა, იქა. Matrices Morning Rubrikashi ki klav sakartvelos khelisulebis initsiativaze saubars ganugzobt. Sakartvelos tavroba Londonis sefondo birjaze sakartvelos rkinigzis aktsiebis 25%-is gaqibos gegmos. Am temaze zustad 2 tsutchi reklamis shemdeg. საქართველოს რკინიგზის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე გაიყიდება. განცხადება აქციების პირველად განთავსებაში მონაწილეობაზე 23 მაისამდე მიიღება. თვითონ განთავსება კი 24 მაისკენ ხორციელდება. პირველ ეტაპზე საქართველოს მთავრობა რკინიგზის აქციების 25%-ის გაყიდვას ვარაუდობს. გარიგების დადებით და უარყოფით მხარეებს მატრიცაში რეზო საყევარიშვილი. Საგამშვიდობის რეზო, მადლობა მოსვლისთვის. აი ესე. Საგამშვიდობის გოგი. იდით კინექსის 25%-ს ლონდონის ბირჟაზე. რატომ? იცი რა, მეც მაინტერესებს, რატომ თუნდაც იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ რეიტერიდან ვიგებთ ჩვენ ამას, ნუ ვიცოდი ზოგადი განაცხადი გაკეთებულიყო იმის თაობაზე, რომ ეს მოხდებოდა. Тунца ратомღაც ოფიციალური განცხადება თვითონ თავრობის მხრიდან ამასთან დაკავშირებით. თავრობის მხრიდან დღეს საინტერესო განცხადება მოისმენთ ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან, სადაც ნათქვამი იყო, რომ თავრობა სწავლობს შესაძლებლობას ამ აქციების განთავსების, მაშინ როდესაც პრინციპში დღეში უკვე ეს პირაში უნდა დასრულდეს და რეალურად ამ აქციებს პირველადი განთავსების ფორმატით ახალი იმპლობელი უნდა გამოუჩნდეს. ყიდით, არ ვიცი მართალი გითხრა, რატომ კლავინდებურად ასეთი ფორმით, რა საკურველია, ყოველთვის კარგია და ხაზგასმით კარგია, როდესაც ქართული აქტივები გადის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ვინაიდან რაც უფრო მეტი კომპანია გავამით, უფრო სახელმწიფო ამ ბირჟაზე, ისინი გაცილებით უფრო პროგნოზირებადები გახდებიან, გაცილებით უფრო მეტად ანგარიშვალდებულები და ბოლო-ბოლო დაემორჩილებიან იმ საყოველთაო წესებს, ყოველ შემთხვევაში იმედი ამისი არსებობს. თუმცა ამ შემთხვევაში კლავინდებოდეთ ისმის შეკითხვა, რატო არ შეიძლება ამ აქციების გამოყენება პირველადი შეკვეთაში. თავიდან გავყვეთ. მე არა ვარ დიდი ეკონომისტი, მაგრამ რამდენთანაც მე ხვდები კომპანიები, როგორც წესი, თქვათ აქციების გამოშვებას და მათ გაყიდვას იწყებენ მაშინ, როდესაც ჭირდებათ მოიზიდონ დამატებითი კაპიტალი, ანუ გაზარდონ თავიანთი კაპიტალიზაცია, ანუ რეინვესტირების მიზნით, რაღაც ახალი დანადგარების შეძენის მიზნით, ან კიდე რაიმე სხვა მიზნით, ანუ კომპანია უნდა გაიზარდოს ფინანსური. რამდენთანაც ჩემთვის არის ცნობილი საქართველოს რკინიგზა, საკმაოდ წარმატებულ კომპანიად ითვლება და მომგებიანი კომპანია, ანუ მას აქვს სახსრები, რომლებიც შეუძლია, რომლებთან რეინვესტირებაც შეუძლია. თან ეს სახსრები საკმაოდ მნიშვნელოვანია. ასეა თუ არა ეს? პრინციპში ხა თავად რკინიგზის მოცემულობა არის ამ თვალსაზრისით პრაქტიკულად უეჭველი, ვინაიდან ის აუდირებულია საერთაშორისო კომპანიების მიხედვით და ზუსტნი თუ იქნებით 2011 წელს რკინიგზის შემოსავალი გაიზარდა 18% და $283 მილიონს მიაღწია, ანუ რის მოგებასაც ველით ამ შემთხვევაში ამ აქციების განთავსებიდან იმაზე მეტი ქონდა 1 წლის განმავლობაში მოგებას. ხო, საუბარია რომ ჩვენ აქციების განთავსები დაახლოებით 250 მილიონ ლარს, ანუ უხეშად რომ ვთქვა 150 მილიონ დოლარზე აქვს საუბარი, მაშინ როდესაც თვითონ კომპანიას აქვს საშუალება ბევრად ორჯერ მეტი განთავსოს. ხო. ანუ ეს მიზეზი არ არის, არ არსებობს ფაქტობრივად. Ну, მიზეზი სწორედ ამაზეა ყველა სერიოზული პრობლემა, რომ ჩვენ რეალურად კლავინდებურად იმ გაუმჭირვალობის, ასე ვთქვათ, ერთიან ჯაჭვში ვზივართ, რომელიც სახელმწიფო აქტივების ან სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გარებაზრებზე გამოშვებას უკავშირდება. პირველ რიგში კლავინდებურად კითხვის უპასუხოთ რჩება კითხვა იმის თაობაზე, რატომ გადის ეს აქციები პირდაპირ გარებაზრებზე, ანუ რატო არ გამოდის ის ქართულ საფონდო ბაზარზე, რომელიც მნიშვნელოვან შიმშილს განიცდის ფინანსური ინსტრუმენტების და ნამდვილად არწმუნებული ვარ და არ ჭირდება ამას ბევრი მტკიცება ალბათ, რომ იგივე რკინიგზის, იგივე ნავთობის და გაზის კორპორაციის ობლიგაციების, იგივე სხვა აქტივების გატანა, მათი აქციების რეალიზაცია საგარეო ბაზრებზე როდესაც ხდება, არანაკლები დიდი ინტერესი მოყვებოდა მას შიდა ბაზარზეც. ახლა ძალიან შიდა ბაზარზე დაუბრუნდეთ, მე მინდა კითხოთ უბრალოდ გარე ბაზარზე. არ არის ახლა ეს საიდუმლო და ალბათ შემოთავრობამაც იცის, რომ სოფლიოში და კერძოდ ევროპაში კრიზისია მარტივად თუ იყვით. არ არის მდგომარეობა თლად კარგად დალაგებული, ასე ვთქვათ, ეკონომიკის თვალსაზრისით. რამდენად შესაძლებელია, რომ ვთქვათ, ევროპული მსხვილი მოთამაშეები აი ამ პირობებში დაინტერესდნენ საქართველოს რკინიგზით? პრინციპში აქ ერთიანი კონტექსტი ისაა, რომ ევროპულ ბაზარზე მიუხედავად წინასწარი განცხადებებისა, იგივე ლონდონის საფონდო ბირჟაზე ერთიმეორის მიყოლებით აჩერებენ ან ავადებენ სხვადასხვა გაცილებით უფრო მსხვილი კომპანიების საკუთარი აქციების პირველად განთავსება, სწორედ იმ მიზეზის გამო, რაზეც ჩვენ ლაპარაკობ.
კონიუნქტურა არის ძალიან ცუდი, კონიუნქტურა არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ არამდგრადი, მერყევი და აქედან გამომდინარე მათ არა აქვთ მოლოდინი იმისა, რომ ისინი მოახდენენ თუნდაც მოსალოდნელი საფასო დერეფნის მაღალ ნიშნულზე საკუთარი აქციების განთავსებას. ანუ ისინი ერიდებიან ძალიან ბევრი კომპანიები, ბევრად უფრო საქართველოს გამვითარებული სახელმწიფოებიდან საკუთარი აქტივების გატანას. Ну, აქტიურად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ მდგომარეობა, როდესაც ჩვენ რაღაცას ყიდით და იმის გამო რომ მოთხოვნა ამ რაღაცაზე ძალიან დაბალია, რაც არ უნდა იყოს ეს, ხო? აქციები ვიოთ ობლიგაციები ჩვენ მივიღებთ მინიმალურ ფასს და არა მაქსიმალურს ისკენდას უნდა ვისწრაფოთ. Სამსები წავარაულოა, გასაკვირველია ამის შესაძლებლობა არსებობს, მით უფრო იმის გათვალისწინებით რომ რეალურად სწორედ ახლა გავიგეთ ჩვენ რომ თურმე აი ამ განფასებიდან გამომდინარე საქართველოს რკინიგზა 800 მილიონიდან 1 მილიარდ დოლარამდე ფასდება, თუ გავითვალისწინებთ ასე ვთქვათ ლარებში. არა, დოლარში თუ გავითვალისწინებთ ასე ვთქვათ შესაბამის აქციების ღირებულებით ჩვენ მე თქვენ ვისაც აქვს უფრო ცოტა მეტი საშუალება თქვა თუნდაც 100 ლარის 200 ლარის აქციები შეიძინოს ჩვენ თვითონ გავხდებოდით ჩვენი ქვეყნის რკინიგზის მოწილეები ეს რატომ არ აკეთებს სახელმწიფო ამას არასოდეს არ გაუკეთებია სხვადასხვაობის არც ერთი მსხვილი და საინტერესო ობიექტი რომელიც მომგებიანია საქართველოში არ გაიგულა აქციები მისი ხო არ ვიცი ეს მართლა ის კითხვა რომელზე პასუხის მოსმენაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა მეთქმედეს კიდე ერთხელ ხაზს უსვამ საქართველოში სადაც ძალიან ნაკლებია ისეთი საინვესტიციო ინსტრუმენტი რომელშიც შეიძლება ფული დააბანდო ხა რაც ნახსენები იყო უკვე ბანკებს მართლა საკმაოდ ჭარბი ლიკვიდობა აქვს და იგივე ეროვნულ ბანკს უწევს რაღაც ღონისძიების გატარება იმისთვის რომ ეს ჭარბი ლიკვიდობა რამენაირად შეამციროს ამ დროს თუ არსებობს ქვეყნის შიგნით ასეთი ასეთ რესურსები ასეთი აქტივები რომელიც შეიძლება ელემენტარულად ეს ფული მოიხმაროს ხო ეს ფული ამაში დაბანდდეს რა საკურველია ალბათ დაფიქრებათაც არ უნდა ღირდეს ის რომ პირველ რიგში ეს გამოიტანოს. სხვათაშორის მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო იგივე საქართველოს ბანკის აქციების განთავსება, რომელიც სხვა სფეროა, მაგრამ თავისთავად წარმატება მისი ლონდონის საფონდო ბირჟაზე, რომელიც შემდეგ მოყვა. გამპირობებული იყო სწორედ იმით, რომ მისი აქციები ჯერ პირველად სწორედ საქართველოში იყო განთავსებული. საქართველოში დაადასტურა მას სიცოცხლის უნარიანობა თავის და საქართველოში მოიმატა მისმა ფასმა ჯერადად. ამის შემდეგ, როდესაც ეგრეთ წოდებული ეს პირველადი ბენჩმარკი იყო დადგენილი, ანუ ყველა ხედავდით რა იყო ამის რეგულირება, სწორედ ამის შემდეგ გახდა ეს გახდა საფუძველი წარმატებული განთავსებისა, რაც ლონდონში მოყვა ამ ბანკის საქმიანობას. ამ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო აქტივებზე ალაპარაკი, რატომღაც ამ მაგალითს ვერ ხედავთ და ვერ მიყვებით. Ну, ეს რა საკუთარ გურებულია ბევრ შეკითხვას დაეჭბადებს, ანუ შეთქმულების თეორიებიდან დაწყებული და შეთქმულების თეორიების განხილვა საინტერესოა შეთქმულების თეორიები. თუმცა მანამდე ერთი რემარკა მინდა ისეთი მოკლე გავაკეთო რეპლიკა. რამდენთანაც მე ვიცი, სულ რამდენიმე დღის წინ საქართველოს ბიუჯეტი 200 მილიონით გაიზარდა. კი. ანუ აღმოჩნდა რომ თქვა კარგად მიდის საქმე ბიუჯეტის შესრულების თვალსაზრისით, უფრო მეტის ვაჭარბებთ. შესაბამისად, რკინიგზას არ ჭირდება ეს ფული თითქოს რეინვესტირებისთვის, ბიუჯეტს არ ჭირდება ეს ფული, ანუ ეს ბუნდოვანება რჩება ფაქტობრივად. ყველათ რაღაცას ყიდით, მაშინ როდესაც ფასი დაბალია და ის ფული, რომელიც შეიძლება პოტენციური თანხა, რომელიც შესაძლოა მივიღოთ, ну, არ გჭირდება, ასე ვთქვათ, თუ ფული ზედმეტი არასოდეს არ არის, რა თქმა უნდა. Ну, მოდით ახლა კიდე ერთხელ ვიძახი, ეს არის ლოგიკურად ზის იმ ჯაჭვში, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო არაერთი წლის განმავლობაში. რატომ განთავსდა ევრობონდები 2008 წელს? მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ კრიზისი დაწყებული იყო და არანაირი დეფიციტი არ არსებობდა. ჩვენ მოვიზიდეთ 500 მილიონი ევრო, შევქმნით ორი ასეთი შთამბეჭდავსახელიანი ფონდი, მომავალი თაობების ფონდი და მეორეს რაღაც ასეთი, ანუ ამაში უნდა ჩადებულიყო ეს ფული, მე რაღაცაში ინვესტირებულიყო. 2008 წლის ომმა ეს ყველაფერი
ფონჩი დებ ვალს. ანუ მომავალს უტოვე ფულს, რომლითაც ისე ვიზუალი უნდა დავალო. უნდა გაისტუმროს. Ну, ესეც საინტერესოა რა საკურველია. მეორე მხრივ ახლა კიდე ერთხელ ვიზახი იგივე რამდენიმე დღის წინ ავტობის და გაზის კორპორაციის აქციები, ობლიგაციები განთავსდა, რომელიც ეს თემა, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, სამწუხაროდ 9 მაისის და ეს თბილისის წყალდიდობის ასე თქო ფაქტორებმა წალეკა. თუმცა ობლიგაციები მაინც შედარებით, ესე ვთქვათ, რბილი ინსტრუმენტია და ეს არ არის აქციები. Ну, პრინციპში კიდე ერთხელ ამ ფაქტ ჩვენ არ გვაქვს არანაირი ასე ვთქვათ ხელშესახები არგუმენტი, რატო იყო ეს საჭირო ახლა. აქ ლაპარაკია იგივე Financial Times-ის სტატია ვნახემე, სადაც წერია, რომ თურმე ეს მოზიდული თანხა უნდა ჩაიდოს ნამახვან ჰესის სამი კასკადიდან ორის მშენებლობას. ეს ნამახვან ჰესია, რომელზეც როგორც ვიცით, ყოველ შემთხვევაში ასე იყო ნათქვამი, ინვესტორები ერთმანეთს გლეჯდნენ ხელიდან ამ შეთავაზებას, ხო? ახლა ამ ეტაპზე აღმოჩნდა, რომ სამი ჰესიდან ორი მაინც სახელმწიფო სასაშენებელი უნდა იყოს და მესამეს შევეცდებით რამენერად იქნებ რომელიმე კერძო კომპანია ჩავითრიოთ. რატომ გადაწყდა ეს, როდის გადაწყდა, რატომ მაინდა მაინც ობლიგაციების ფორმით ამაზე წარმოდგენა არანაირი არ იყო. რატომ გაზის კორპორაციის ობლიგაციების და ხო, მაშინ როდესაც ნუ ესეც ძალიან სერიოზული აქტივია სახელმწიფოში და სხვა შორის ის გასადენი, რომელზეც ძალიან დიდი ხმაური იყო ატეხილი არც თუ ისე დიდი ხნისთვის, სწორედ ამ ნავთობის და გაზის კორპორაციის ფლობელობაში. Ну, კინიგზას დაუბრუნდეთ, კინიგზას და შეთქმულების თეორიებს დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ რაღაც ესე სინქრონში მიდის ეს ამბები. პრინციპში აქციების განთავსება არის პრინციპში ერთ-ერთი კარგი ინსტრუმენტია, მოდი ესე შევთანხმდეთ ეკონომიკაში, ახლა ამაზე არ დავობენ. მაგრამ ყველაფერს გათვალისწინებით, ზოგადად ვინ შეიძლება დღევანდელ რეალობაში აი ამ კრიზისის ყოველფრის ფონზე იყოს დაინტერესებული საქართველოს კინიგზის რაღაც ნაწილის შეძენით? მოდი ახლა შევხედოთ კონტექსტს. მე მახსოვს 2007 წლის ბოლოს, 2008 წლის დასაწყისში საქართველოს მთავრობამ ასეთი ექსპერიმენტის წესით, როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში შემდგომ ასე გამოჩნდა, გამოაცხადა ინტერესი და გამოხატვა საქართველოს კინიგზის აქციების 100%-იანი პაკეტის შეძენაზე და იქვე დათქვა, რომ საჭიროების შემთხვევაში ხელისუფლება გადაწყვეტდა, რომ შეიძლება და ეს პროცედურა შეეჩერებინა. ხუთი კომპანია დაინტერესდა მაშინ საქართველოს კინიგზის შეძენით. ამ ხუთი კომპანიიდან არ ვლაპარაკობ იმას, რომ თითქმის ყველას ჰქონდა სრული, ასე ვთქვათ, დახურული საკუთარი ისტორია. უმეტესობას საიტიც არ ჰქონდა თავისი, არ ეკითხებოდა მათი არანაირი გამოცდილება, არამარტო კინიგზის ოპერირების, არამედ არც ერთ სხვა რაიმე ბიზნესში. და ძალიან საინტერესო იყო, რომ კომპანიები მიუხედავად იმისა, რომ იყო რეგისტრირებული და წარმოდგენილი სხვადასხვა ქვეყნებიდან, ერთი პირდაპირ იყო მიბმული და არც იყო დამალული, რომ სხვადასხვა საქმეებში ახორციელებდა რუსეთის კინიგზის ინტერესებს. მეორე თითქოს ჰოლანდიაში იყო რეგისტრირებული, მაგრამ სათავო ოფისი მოსკოვში ჰქონდა რატომღაც წარმოდგენილი და ნუ აი ასეთი კვალი, რომელიც ასე კრემლისას მიმდებარე ქუჩებისკენ მიემართებოდა, პრაქტიკულად ყველა ამ კომპანიის საქმიანობაში შეინიშნებოდა. ხა მე შორს ვარ იმაზრის გან, რომ მხოლოდ რუსულ კომპანია შეიძლება აინტერესებდეს საქართველოს კინიგზა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რა თამაში არის იგივე რუსეთის კინიგზის მხრიდან წარმოებული ჩვენს რეგიონში, როდესაც მან პრაქტიკულად უკვე ჩააბა ერთიანი ღერძი მოსკოვი, ერევანი, თეირანის მიმართულებით და პრაქტიკულად საქართველოს კინიგზა არის ის ერთადერთი სეგმენტი, რომელიც ამოვარდნილია ჯერჯერობით ამ ჯაჭვისგან. რასაკვირველია, რუსეთის კინიგზა და მასთან ასე ვთქვათ აფილირებული სახელმწიფო ინტერესი თუ სახელმწიფო კომპანიები, ეს არის პირველი ყველაზე მსხვილი დაჯგუფება, რომელიც შეეცდება საქართველოს კინიგზაში შემოსვლას და ჩვენ ამ არის ჩუბაისის ლიბერალური იმპერია. რასაკვირველია, ეს ამის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი გამოვლინება იქნება და ჩვენ აღარ უნდა შეგვაცდინოს ამ აპელირ მუდმივა აპელირება იმაზე, რომ იყიდება არასაკონტროლო პაკეტი 25%-მდე. კანონმდებლობით თუ გაქვს 5%, შენ ხარ უკვე სრულფასოვანი, 1% როგორ მაშინაც სრულფასოვანი მესაკუთრე ხარ, მაგრამ როდესაც რაღაც პაკეტს ფლობ, უკვე შეიძლება წარმოადგინო პრეტენზია დირექტორთა საბჭოში საკუთარ წარმომადგენელზე, მოითხო ალტერნატიული აუდიტი, ჩაერიო უფრო იოლად მართვაში, ყოველ შემთხვევაში პრეტენზია გამოთქვა ამაზე და ასე შემდეგ. და ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით, როგორ იწყება ასეთი ცოცავი ოკუპაცია ამა თუ იმ კომპანიებში, ხო? ყიდულობ ჯერ მინორიტარულ წელს, მე რაღაც მანქანებით ზრდი იმას, რაღაცნაირად ახდენ ამის, ასე ვთქვათ, უფრო და უფრო გაფართოებას. ანუ ეს არის ის მოდელი, რომელიც საქართველოსამდე ბევრ ქვეყანაში და არამხოლოდ რუსულ კომპანიებს გამოუყენებიათ. რეალურად სწორედ ამიტომაც არის საჭირო გაცილებით მეტი სიფრთხილე კინიგზის აქციების რეალიზებისას და დაუშვათ უფრო მეტად ფართო კონტექსტში ამის დანახვა, ვიდრე ეს ერთჯერადი თუნდაც ეკონომიკურ ფინანსურ სარგებელზე პედალირება, რომელსაც ახლა მიზმენთ. ვერც გავიგეთ, რაში გვჭირდება ეს ერთჯერადი სარგებელიც კი პრაქტიკულად გავგება რა. ეს ძალკე საკითხია კიდე. ესე ნამახვან ხესის მესამე კასკადის მესამე იმზე არ არის ლაპარაკი. წყალსატევზე. კარგი, ესეთი ვარიანტი რო განხილოთ, მე მაგალითად შეთქმულების თეორიების მომხრე არა ვარ, მაგრამ მიყვარს თამაში ამ შეთქმულების თეორიებთან. და ამის მოსწრებიც ვარ პრინციპში.
ჩვენ გაგვაქვს აქციები ლონდონის ბირჟაზე, ამ აქციებს ყიდულობს კომპანიები, რომლებიც შეიქმნა გუში, გუშინ წინ, არის დაფუძნებული სადაც კაიმანის კუნძულებზე ან, არ ვიცი, გალაპაგოსზე, ან კიდე სხვა რაიმე ეგზოტიკურ ადგილებში. და ამის უკან არ არის გამორიცხული, რომ ისევ ჩვენივე მოქალაქეები იდგნენ. რამდენად არის ამის შანსი? ჩვენ კი საქართველოში არ ყიდიან, მაგრამ ეს შემოვლითი გზით ისევ ქართველებზე ყიდი. მოდით ასე ვთქვით, ისევ ამოვიდეთ მოცემულობიდან და გამოცდილებიდან, რა წლების განმავლობაში დაგვიგროვდა და ძალიან მდიდარია ეს გამოცდილება, მაგალითად, როდეს ციყიდება მადნეულის კომბინატი. ჩვენ ყველა გაგვახარეს, რომ ეს იყიდა ბრიტანულმა კომპანიამ, რომელიც ბრიტანეთში იყო რეგისტრირებული, გააჩნდა გარკვეული გამოცდილება და ასე შემდეგ. მოგვიანებით გავიგეთ, რომ თურმე ეს ყოფილა რუსეთის ყოფილი ენერგეტიკის მინისტრის გენერალოვის ბიზნეს ჯგუფში შემავალი კომპანია, რომელიც სხვადასხვა ინტერესთა გამო იყო უბრალოდ დარეგისტრირებული დიდ ბრიტანეთში. ანუ ასეთი საცეცები, რომლითაც საბოლოო ანგარიშით ერთი იურიდიული პირიდან მივდივართ სულ სხვა გაცილებით საინტერესო ადამიანებამდე, საქართველოში ძალიან ხშირად გამოჩენილა, ასე რომ ნამდვილად არა ვარ დაზღვეული მსგავსი ტიპის ისტორიებისგან, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან მჭიდროდ აფილირებულმა ბიზნეს ჯგუფებმა ან პიროვნებებმაც არაერთხელ გამოიყენეს ეს გზა, სხვა შორის, როდესაც იყო ლაპარაკი რკინიგზის შესაძლო გაყიდვაზე ერთ-ერთი პოლიტიკური კომბინაციის ფარგლებში. ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი ქართულგვარიანი ბიზნესმენიც იყო დასახელებული 2007 წელს, შეგახსენებთ, შარანგიების გვარი იყო ნახსენები მაგალითად, რომელთანაც იხილებოდა შესაძლებლობა რკინიგზის გარკვეული კონფიგურაციით გადაცემის. ანუ ესეც შეიძლება ნაწილობრივ შეთქმულების თეორიას მივაკუთვნოთ, მაგრამ თავისთავად მოდით მაინც დაუჯერათ, რომ შემთხვევით არანაირი ხმა არ ჩდება ხოლმე. ზოგადად მინდა კითხოთ, რეზო, ესეთი რამ საერთოდ ძალიან ახლა ისე გამომივიდა, ხედავთ, შეიძლება ითქვას, მაგრამ ძალიან ბევრი წლის წინ მაშინ მსოფლიო ბანკში მუშაობდი და ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც მეც მიწევდა, ეს პროგრამაში მეც მონაწილეობდი, ზუსტად რკინიგზის პრივატიზებას ეხებოდა. ეს ძალიან შორს დიდი ხნის ამბავია, 96 წელი იყო, ეს პატარა ბიჭი ვიყავი მაშინ. მე მახსოვს, ჩვენ ყავდა კონსულტანტები, მათ შორის კანადიდან და ჩილედან, რომლებიც აი პრივატიზაციის საკითხებზე, რკინიგზის პრივატიზების საკითხებზე მუშაობდნენ. და სიმართლე გითხრათ, არც ერთმა მათგანმა ასლის წინ, ანუ მათი ის ანგარიშები ჩემი სათარგმნელი იყო და ამიტომ ძალიან კარგად ვიცი რა ზეიყო ეგ ლაპარაკი. არცერთმა მაგრამ ეს პირდაპირ რეკომენდაცია საქართველოს თავრობას იმასთან დაკავშირებით, რომ რკინიგზის პრივატიზება უნდა მოხდეს, მიუხედავად იმისა, რომ 96 წელი ზუსტად პრივატიზების წელია, ხო? მაშინ აქტიური ფაზა იყო. ხო, აქტიური ფაზა აქვს. არ დატოვეს იქიდან გამომდინარე, რომ იქ არ იყო ნახსენები, რა თქმა უნდა, ტერმინები სტრატეგიული ობიექტი და ასე შემდეგ, მაგრამ იყო გამოცდილება, თქვა საერთაშორისო და აღმოჩნდა, რომ ძალიან იშვიათია იმ ქვეყნების რაოდენობა, ძალიან ცოტა იმ ქვეყნების რაოდენობა, სადაც რკინიგზა არის პრივატიზებული. მაინც უფრო მეტიც, თქვათ, იგივე ამერიკის შემთხვევაში, თავიდან სრულიად კერძო ქსელი პირიქით ნაციონალიზებული იქნა რაღაცა ამერიკაშიც კი, სადაც ნუ ახლა პრივატიზებაზე საუბარი არ არის. ამ თვალსაზრისით ჯერთი ამ ეს 15 წელი არ მიმდევნებია 16 წელი თვალი. თუ შეიცვალა რამე და იქნება რაღაც ახალი სიტუაცია რკინიგზის პრივატიზებაში და მე ჩამორჩი უბრალოდ. მოდი ესე ვთქვით, აი არსებობს იგივე ესტონეთის გამოცდილება, სადაც რკინიგზის პრივატიზება იყო გადაწყვეტილი, მაგრამ გაჩერდა ეს პროცესი იმის გამო, რომ სწორედაც კომპანია, რომელიც ყველაზე დამსახურებული, გამარჯვებული შეიძლება გამხდარიყო, მხილებული იქნა რუსეთის სახელმწიფო რკინიგზო მონოპოლიასთან კავშირში და იქ უბრალოდ ქვეყნის ეკონომიკური და არამხოლოდ ეკონომიკური უსაფრთხოებიდან გამომდინარე ჩაითვალა, რომ ამბერკედის გადაცემა ამ კომპანიისთვის იყო მიზანშეუწონელი, ეს ერთი როგორც ფაქტი შემდგარი ამ პერიოდის განმავლობაში. და მეორე, რაც შეეხება მაინც და მაინც პრივატიზებას ან გადაცემას, იგივე პრივატიზებას ან დაუშვოთ მასთან მიახლოებულ სქემებს, გააჩნია სხვადასხვა ვარიანტები, სხვადასხვა ვერსიები და ძალიან ხშირად გამოიყენება ხოლმე იგივე გრძელვადიანი მართვაში გადაცემის მოდელი, როდესაც ძალიან მარტივად ადგენ რაღაც პირობების ჩამონათვალს ნუსხას და იძახი, რომ მე გადავცემ ამას ამ კომპანიას, რომელიც უზრუნველყოფს მის ამხელაზრდას, ამხელას შემოსავალს, გადაზიდვების მოცულობის გაფართოებას, იგივე მარშრუტების დივერსიფიცირებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ საქართველოს პირობებში, რატომღაც სამწუხაროდ პირდაპირ ეს უკიდურეს მოდელზე მიდის ხოლმე, ლაპარაკი უნდა გაიყიდოს თუ არ უნდა გაიყიდოს ამ დროს. ძალიან ბევრი არის წარმატებული საერთაშორისო სარკინიგზო ოპერატორი, იგივე ევროპის მასშტაბით, იგივე ლათინურ ამერიკაში მათ შორის და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაშიც, რომელიც ჩვენ ძალიან მოგწონს ხოლმე ხანდახან, სინგაპურები და მსგავსი ქვეყნების ხსენება პოპულარულია საქართველოში, რომლებიც შესაძლოა აიღონ ეს რკინიგზა მართვაში და მართლაც გახადონ ის უფრო ეფექტიანი, როგორც ოპერირების თვალსაზრისით, ასევე გამჭირვალე და ასევე პროგნოზირებადი
იგივე საფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომ იქ არ იყოს რაღაც უკიდურესობამდე რაღაცების გადაგრეხვები, ხო, მაგალითად იგივე ის უფრო ლოგიკურად იყოს ჩამჯდარი ერთიან ჯაჭვში და არ არსებობდეს ეს საფასო ომები სხვა ქვეყანასთან იგივე ჩვენ. არაერთხელ მოგუსმენია, რომ იგივე აზერბაიჯანის, ყაზახეთის თუ ერთიან ჯაჭვში მოქცეული სხვა სახელმწიფოების საფასო პოლიტიკა ხან გვაზიანებს, ხან საკმაოდ სერიოზული დარტყმის ხელს გვაყენებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამიტომ არ არის მაინც და მაინც საჭირო რომ უკიდურეს ვერსიებზე ვილაპარაკოთ ყოველთვის და მაინდა მაინც პრივატიზება მივიჩნიოთ გამოსავლად, მით უმეტეს ისეთ პირობებში, როდესაც კიდე ერთხელ უსვამ ხაზს, რომ ეს არის სახელმწიფო კომპანია. ხდება მისი აუდიტი რასაკვირველია წლიდან წლამდე და დიდ ოთხეულში შემავალი აუდიტორული კომპანია, მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ამ ოთხიდან, ახდენს მის აუდირებას, მაგრამ ის მაინც არის სახელმწიფო მოუქნელი დიდი მონსტრი, რომელშიც ყოველთვის არსებობს ასე ვთქვათ ცდომილების საშუალება. დღეს პრაქტიკულად კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუშვა, ჩვენ ლონდონის საფონდო ბირჟაზე გაგვაქვს აქტივი, რომლის რეალურად სრულფასოვან ღირებულებაზე წარმოდგენა მაინც ნაკლებად გაგვაჩნია. ძალიან დიდი მადლობა, რეზო საყევარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით რკინიგზის პრივატიზების, უფრო სწორედ პრივატიზება ცოტა ზედმეტი გამოვა 25% აქციების გაყიდვის შესახებ. რეკლამის შემდეგ მატრიცაში მეცხრე არხის ჟურნალისტი და სამხედრო მიმოხილველი გიორგი ცვიტავა ნატოს ჩიკაგოს სამიტის შესახებ. ოცმაის ჩიკაგოში ნატოს მორიგი სამიტი გაიმართება. პრეზიდენტმა სააკაშვილმა უკვე დაიწყო სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში და დღეს მომავალ სამიტთან დაკავშირებით საგანგებო განცხადებაც გააკეთა. სიტუაცია ჩვენთვის წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან გავს 2008 წელს. მაშინაც იყო ნატოს სამიტი, მაშინაც იყო არჩევნები ამერიკაში, რუსეთში და საქართველოში, მაშინ ნატომ ყოყმა მიაჩვენა და რითიც დამთავრდა 2008 წელი, ყველამ კარგად ვიცით. ამიტომ ჩვენთვის წელს, როგორც არასდროს მნიშვნელოვანია დაფიქსირდეს, რომ ნატოში გვაქვს პროგრესი, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ამან მოსალოდნელია ნატოს წევრმა სახელმწიფოებმა საქართველოს პრეზიდენტის მოსაზრება გაითვალისწინონ და ზოგადად რისი მოლოდინი შეიძლება ჰქონდეს საქართველოს ჩიკაგოს სამიტისგან. მატრიცაში მეცხრე არხის ჟურნალისტი და სამხედრო მიმოხილველი გიორგი ცვიტავა. გიორგი, პრეზიდენტის განცხადებით დავიწყოთ. გავს ვითარება 2008 წელს. დაგვეხმარეთ ვიძიებო. რაღაც ესე ჟღერდა ჩემი აზრით. როში საგამომშვიდობის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი იქნება, თუმცა უკვე ცნობილია, რომ სამიტი არ იქნება გაფართოვების. ანუ 20-21 მაის ჩიკაგოს ნატოს სამიტზე ახალ წევრებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსი არ მიიღებს, უკვე ცნობილია. თუმცა ისიც ცნობილია, რომ საქართველო მიიღებს მხარდამჭერ განცხადებას. რა სახის მხარდამჭერი განცხადება გაკეთდება, მისი შინაარსი ამ დრომდე არ ხმაურდება თავისთავად ცხადია, თუმცა გარკვეული სიტყვების კონფიგურაცია იქნება, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი საქართველოსთვის. ის, რომ 2008 წელს გავს, რა თქმა უნდა, ხა ბუხარესტის სამიტზე მივიღეთ კაფიო განაცხადი, რომ საქართველოს გარე ღია, თუმცა არ მივიღეთ მაპი. თუმცა მოდი გავს კი და ეს არ არის ახლა გასაკვირი, ეს არჩევნები როგორ წესი ციკლურია, ხო, 4 წელიწადში ერთხელ დაგება. არჩევნები ციკლური არის და მით უმეტეს გავს რუსეთის მიერ დაგეგმილ სამხედრო წვრთნებს. იყო კავკას 2008, რასაც მოყვა მერე უკვე მკრისიერი აგრესია და შემოჭრა საქართველოს ტერიტორიებზე და საქართველოს მიწის 25% ოკუპაცია. ახლა ტარდება სახელწოდებით კავკას 2012, რომელიც არის სტრატეგიული მნიშვნელობა, სტრატეგიული სახელწოდება მიანიჭა რუსეთმა. იგი ამბობს შანსი არის, რომ გამეორდეს 2008 წელიწადი, ბატონო. როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, მყისიერი შემოჭრის საფრთხე არ არსებობს, თუმცა საფრთხე არსებობს და ეს საფრთხე ჩაწერილი არის პირდაპირ ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციაში, რომელიც უშიშროების საბჭომ მოამზადა. იქ პირდაპირ არის ამ ეს პუნქტი, რომ არსებობს ხელახალი აგრესიის. მოდი რაღაც ესე პუნქტობრივად გავყვეთ. ანუ საქართველოს აუცილებლად ჭირდება პროგრესის დადასტურება ნატოსთან, ხო? თქვა რა. 2008 წელს ბუქარესტის სამიტზე ჩვენ მართალია ვერ მივიღეთ მაპი, მაგრამ როგორც ჩვენ მომთავრობა თქვა, მივიღეთ რაღაცა, რაც არის მაპზე უკეთესი. ანუ იქ იყო პროგრესის დადასტურება. თავრობას თუ დაუჯერებთ, თან ძალიან დიდი პროგრესის დადასტურება იყო, მაგრამ ამან არ უშველა თქვა საქართველოს, თუ კი ეს მართლაც ისეა და ეს ლოგიკურად ისე არის აწყობილი, როგორც პრეზიდენტმა ბრძანა, რომ ამ წარმატების დადასტურების გარეშე შესაძლოა თქო ისეთივე შარში აღმოჩნდეთ, როგორც 2008-ში ვიყავით. ეხლა რა შეიძლება ველოდეთ მაპზე უკეთესზე უკეთესი რა არის? ცოტა რთული საქმელია, რა არის მაპზე უკეთესზე უკეთესი, მაგრამ
მუდმივად ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსიდან მოდის სიგნალი, რომელიც ეხება მედიის თავისუფლებას, სასამართლოს დამოუკიდებლობას, ადამიანის უფლებების დაცვას და ასე შემდეგ. ეს არის რამდენიმე პუნქტი, რომელიც ძირითადად არ იცვლება. Არის ხარისხზე დამოკიდებული უკვე ეს ყველაფერი. ერთადერთი სერიოზული პუნქტი და ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი და დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხაზი საქართველოს გზა ნატოსკენ გადის ქართულ ჯარისკაცებზე, რომლებიც იმყოფებიან ავღანეთში ISAF-ის ოპერაციაში. Ანუ ყველაზე დიდი კონტრიბუტორები პროცენტულად ვართ ჩვენ ქართველები და ის ქართული ჯარისკაცები, ნამდვილად გმირები, რომლებიც იქ არიან. თუმცა მოდი ესე შევხედოთ, ქართული ჯარისკაცები მართლაც აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ, ეს გასაგებია. ISAF-ში მონაწილეობა მართლაც მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის, მართლაც ყველაზე დიდი კონტრიბუტორები ვართ. ყველანაირი თვალსაზრისით თავისთავად ცხადია, რაოდენობრივად ჩვენ ცოტანი ვართ, თუმცა თქვა რაღაც პროცენტული გადაანგარიშებით. Ნება საქართველოს მოსახლეობის კოეფიციენტად ნება ვთქვათ შეერაღებული ძალების ოდენობის, ჩვენ ყველაზე მეტი ჯარი ყავს ამჯერად. Да, ყველაზე მეტი ჯარი ყავს, ყველაზე მეტი დანაკარგი ყავს. ყველაზე მეტი ადამიანი. 16 ადამიანი. თუმცა ISAF-ში მონაწილეობა რამდენად შეიძლება გახდეს, ესე ვთქვათ, ინდულგენცია საქართველოსთვის და ჩამოეწეროს ვთქვათ სხვა პრეტენზიები, რომლებიც არსებობს საქართველოს მიმართ. Არა, ვერ ჩამოეწერება სამწუხაროდ, ვერ ჩამოეწერება ვერანაირად, აქ საუბარი არის დემოკრატიის ხარისხზე. Ანუ საქართველო ვერ გახდება ვერანაირი ევროპული ოჯახის წევრი, თუ აქ არ იქნება შესაბამისი ხარისხის დემოკრატია. Ანუ ეს უნდა იყოს სრულფასოვანი ევროპული სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია ყველა ინდექსის მიხედვით შესაბამისი თავისუფლება, შესაბამისი დემოკრატია თითქმის ყველა პუნქტში. Აქ არ არის რომელიღაცა პუნქტზე კონკრეტულად საუბარი და რომელიღაცა მუხლის წამოწევაზე. Აქ საუბარია მთლიანად, რომ ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული, ისეთივე უნდა იყოს, როგორიც სხვა ქვეყნები არიან ალიანსის წევრები. აი ისავსო დაუბრუნდეთ, არის ესეთი ეჭვი და ამ ეჭვს შეიძლება ეს შეთქმულების თეორიის ნაწილია, ხო, ნედერეზო საუბრობდი შეთქმულების თეორიებზე, ნუ სწორედ იმიტომ ზრდის საქართველოს მუდმივად თავის კონტინგენტს, რომ ამითი, მოდი ესე ვთქვათ, გარკვეულწილად ცდილობს გადაფაროს ის პრობლემები, რომ ანუ მადლობას აუცილებლად გვეტყვიან იმისთვის, რასაც ჩვენი ჯარისკაცები ავღანეთში აკეთებენ. ამის არ დანახო, ვთქვათ. თუმცა აქ მედალს ორი მხარეა. თუ გავიხსენეთ ჩვენ 2000 და 2001 წელი, როდესაც ბანკის საკმაოდ დელიკატური სიტუაცია ჰქონდა, გულისხმობ გაურკვეველი წარმოშობის შეიარაღებული ჯგუფების არსებობას და ბევრი ქვეყნის მხრიდან ბრალდებებს, რომ ბანკისი იყო ერთგვარად რაღაც ტერორიზმის ბუდე. დია, მოიაზრებოდა. ჩვენ სამადლობელო ნაბიჯებსაც ვდგავთ. ანუ ეს არ არის, ჩვენ არა ვართ მარტო უსაფრთხოების მომხმარე. მიუხედავად აი ამ ფრაზის ერთგვარი გაცვეთილი მომხმარებისა, ეს არის ფაქტი. არა მხოლოდ საქართველოში ვებრძოდით ჩვენ ტერორიზმს, არამედ ტერორიზმს ვებრძვით ტერორიზმის ბუდეში, რომელიც არის ავღანეთი. და მიუხედავად იმისა, რომ 2003 წლიდან იქ მიმდინარეობს ძალიან ინტენსიური ბრძოლები, 2001 წლიდან ინტენსიური ბრძოლები, ჯერ კიდევ ბევრი ნაბიჯი დარჩა ტერორიზმის აღმოსაფრთხოებას. თუმცა ბოლო განცხადებები, თქვათ იგივე ამერიკის პრეზიდენტის, ალბათ ნახეთ კიდევაც, ავღანეთში იყო ჩასული არც ისე დიდი ხნის წინ ბარაკ ობამა და თეთრმა სახლმა ოფიციალურად გამოაქვეყნა ეს მასალა, რომელსაც პირდაპირ ესე ქვია, ომი ავღანეთში დასრულებული. ანუ ბარაკ ობამა ამერიკის ადმინისტრაცია, მოდი ესე ვთქვათ, თვლის, რომ ავღანეთში მოთამინთ მისია უკვე შეასრულეს, იწყებენ ჯარების გამოყვანას, ჩვენ პირიქით შეკვავს. ისე იქამდე მივდივართ, რომ გარკვეულწილად მე არ მინდა ცოტა გამომივიდეს და უხეშად გამომივიდეს, ცოტა ხوار სპეკულირებთ ჩვენი ჯარისკაცებით ნატოსთან ურთიერთობაში. შეიძლება თუ არა ესე დაისვა საერთოდ საკითხი. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რაც თქვით, რომ რეალურად საქართველოს გზა ნატოსკენ გადის ქართულ ჯარისკაცებზე, რომლებიც იმყოფებიან ავღანეთში. რაც შეეხება ყველაფერ დანარჩენს, ანუ აპრიორში არის ცნობილი, რომ 2014-ში ISAF-ის ოპერაცია დასრულდება. დარჩება, რა თქმა უნდა, მიზერული ჯგუფი, ანუ მიზერული ჯგუფი ესე შეფარდებითი რამ არის, უზრუნველყოფის ჯგუფები დარჩებიან, რომლებიც უზრუნველყოფენ სხვა ეკიპაჟების და ასე შემდეგ ჯვირთების გადაადგილებას. ჩვენ ვიმყოფებით ყველაზე ცხელ წერტილში, ავღანეთის ყველაზე ცხელ წერტილში, ჰელმანდის პროვინციაში. თავისთავად ხედე, იქ არის ყველაზე რთული მდგომარეობა, ყველაზე მართლა ცხელი, იმიტომ რომ პირველ რიგში არის ნარკოტიკების და ოპიუმის უზარმაზარი მომყვანე რეგიონი, ყველაზე რთული რეგიონი, ბუდე თალიბების და სხვა ტერორისტული ჯგუფების და უამრავ გაურკვევლობაში, ან თვითონ სივრცე არის გაურკვეველი.
აი სწორედ ამ ჭრილზე არის საუბარი. ჩვენ ვრჩებით იქ მიუხედავად ამისა, ვზრდით წლის ბოლომდე გაიზრდება და 1678 ჯარისკაცი გახდება. ქართული ჯარისკაცები რიცხოვნობა გაიზრდება სწორედ ამ ციფრამდე. არ ნიშნავს მაინც იმას, რომ ჩვენ რაღაც სპეკულაციას ვახდენ. თუმცა აქ არის კიდე მეორე, აი ამ მედალის მეორე მხარე. ეს არის ის, რომ ქართულ საზოგადოებას აქ ნულოვანი ინფორმაცია ქართული ჯარისკაცების ყოველდღიური ყოფის შესახებ. ეს ინფორმაცია არ მოდის. ეს ინფორმაცია ერთგვარად დახურული არის და მედიას საკმაოდ უჭირს ამ ინფორმაციის მოპოვება. ისევე როგორც რთულია, როდესაც 16 ჯარისკაცი ყავს დაღუპული და შენ არაჩვენებ მათ ჩამოსვენებას და არასაჯაროებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის და გადასახადების გადამხდელებისთვის, რომ იცოდნენ და მათაც დააფასონ. მათ დააფასონ ქართველი ჯარისკაცების მუშაობა და თავგანწირვა, რომლებიც თავს წირავენ საკუთარი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და სწორედ იმ გზისთვის, რასაც ქვია ნატოსკენ სწრაფვა. ნატოს უფრო გლობალურად დავბრუნდით, ხა ნატოს ამ წლების განმავლობაში ჯერ დავიწყეთ კარებზე კაკუნით, როგორც მოხსოვს. ეს იყო პირველი ტერმინი, რაც ნატოსთან დაკავშირებით გამოიყენა, ჯერ კიდევ პრეზიდენტმა შეორნა, რომ ჩვენ ვაკაკუნებ ნატოს კარს. შემდეგ იყო ბევრი საუბარი იმაზე, რომ ჩვენ უახლოვდებით, კარი შევაღეთ, უკვე გარკვეულწილად გაგვიღეს, შევედით. ჯერ იყო ლაპარაკი მაპზე, მე აღმოჩნდა, რომ მაპზე უკეთესი მოგვცეს. ეხლა ასპირანტები ვართ. ცოტა მე მეხნება შთაბეჭდება, რომ ნატო მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, იდეაში არ არის წინააღმდეგი საქართველოს მიღების, თქვათ, რასაც დეკლარირებასაც უკეთებს, ისე ძალიან დელიკატურად, დიპლომატურად, მაინც არ გვიღებს უბრალოდ. რა ცხადია, ხო ამის პირდაპირ თქმა, რომ თქვენ არ გახდებით ნატოს წევრები, ნუ წარმოუდგენელია ხო ამ ეტაპზე, მით უმეტეს თუ ნათქვამია, რომ გახდებით. მაგრამ მეორე მხრივ, თითქოს რაღაც ახალ-ახალ, მოდი, ხრიკებს, ესე ვთქვათ, ხრიკებს იგონებს იმისთვის, რომ გადაგვივადოს. ეს მე თქვენ უკეთესად ერკვევით ხა ნატოსთან ჩვენ ურთიერთობის საკითხებში. ეს არაპროფესიონალის თვალი ჩანს, ესე თუ აქვს ესეთ მოსაზრებას არსებობის უფლება ეს. იცით რა შეასახმე. შეიძლება არსებობის უფლება კონდეს, მაგრამ აქ ძალიან ბევრი ნიუანსი არის. პირველი ნიუანსი ეს არის თვითონ ადგილმდებარეობა. მეზობელი, უახლოეს სამეზობლო და პირველში ჩრდილო მეზობელი, რომელსაც ჩვენი ტერიტორიის 25% აქვს ოკუპირებული, რომელიც მუდმივად ყოველ ნაბიჯზე, დაახლოების ნაბიჯზე ბომბავდა თქვენს ტერიტორიას, ჩვენს ტერიტორიას. დიახ. შემდეგ საუბარია ასევე იმაზე, რომ სახელმწიფო უნდა იყოს შემდგარი, რომ გახდე ნატოს წევრი. ანუ არსებობს უამრავი პირობა, ჩამონათვალე ნუსხა, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ. საკმაოდ ძნელია, ჩვენ შეიძლება სამხრეთული ტემპერამენტიდან გამომდინარე გვინდა, რომ დღეს ვიყოთ უკვე ნატოს წევრი, თუმცა რეალურად არის ბევრი საფეხური გასავლელი, რომ მივიდეთ. ნომერ პირველი არის, თუნდაც რო ავიღოთ ერთი საკითხი, ეს არის სახელმწიფო საზღვარი. სახელმწიფო საზღვრის პრობლემა გაგვაჩნია ჩვენ. მემდრო ერთადერთი საზღვრის მონაკვეთი, სახელმწიფო საზღვრის მონაკვეთი, რომელიც არის, დიახ, დადგენილი, დემარკირებული, დიახ, ეს არის თურქეთთან. დანარჩენ მეზობლებთან ჩვენ ეს პროცესი არ დაგვისრულებია. ანუ სახელმწიფო არ არის ჩამოყალიბებული. ანუ თუკი სახელმწიფო საზღვარი არ გაქვს, რეალურად შენ ჯერ კიდევ არ ხარ სახელმწიფო. თუკი შენ არ ხარ სახელმწიფო, ნატოში ვერ მოხვდები. ანუ ჩვენ გვაქვს გასავლელი ძალიან ბევრი რამ. კიდე ერთი საკითხია ნატოსთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ბოლო კვირის განმავლობაში, ნახოთ, 10 დღის განმავლობაში გავრცელდა ხმა, რომ თქოთ, რაღაც გარკვეულ დონეზე მიმდინარეობს მოლაპარაკება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება მზად არის, თქოთ, ნატოში მიღების სანაცვლოდ. მოდი ესე ვთქვათ, უარი თქოს ეგრეთ წოდებული მეხუთე პუნქტის ამოქმედებაზე, ანუ შეაჩეროს დროებით, რაც ნუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ იმას ნიშნავს, რომ საქართველო თქო მზად არის შევიდეს ნატოში აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონის გარეშე. თუ არსებობს ესეთ შეთქმულების თეორია, თუ მართლაც არსებობს ესეთი აზრი, ესეთი იდეა საქართველოს მთავრობაში? ვერ გიტყვით საქართველოს მთავრობაში რა იდეა არსებობს აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით, მაგრამ ეს პუნქტიც არის ერთ-ერთი პუნქტი. ანუ ტერიტორიული მთლიანობა უნდა იყოს გარანტირებული. ან წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინ უარი უნდა თქვა იმ საქართველოს იმ ნაწილზე, რომელსაც აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. თუმცა მოყავთ ხოლმე მაგალითად თქვა იგივე გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ამბავი, რომელიც ნატოში შევიდა ისე, რომ ნახევარი ტერიტორია საერთოდ საბჭოთა კავშირის ეკუთვნოდა. მაშინ სხვა რეალობა იყო ისევე, როგორც მანამდე სხვა რეალობა იყო, როდესაც თურქეთი გახდა ნატოს წევრი, რომელმაც მონაწილეობა მიიღო კორეის ომში. და დაახლოებით 9 ჯარისკაცამდე დაკარგა და ერთ-ერთი პიროვა სწორედ ეს იყო.
თუ გავიხსენთ მეორე მსოფლიო ომის პერიოდს, მაშინ ირანში სტუდბეკერებიც კეთდებოდა და მარაგდებოდა ფრონტი. ანუ პერიოდი აბსოლუტურად განსხვავებული არის. თუ გინდა ნატოში გაწევრიანება, უნდა დააკმაყოფილო უამრავი პარამეტრი. სამხედრო პარამეტრები და სამოქალაქო პარამეტრები. სამოქალაქო პარამეტრებში იგულისხმება დემოკრატიის მდგრადობა. Შენ უნდა იყო დემოკრატიულად ჩამოყალიბებული და იმ ღირებულებებზე ორიენტირებული, როგორც რომელიც არის ევროპაში მიღებული. Ანუ თუ კი ჩვენ ვართ ევროპული ოჯახის წევრები, მაშინ უნდა დავაკმაყოფილოთ ყველანაირი პარამეტრი ამის. Და ეს ვალდებულებები, რომელიც აღებული გვაქვს იგივე ევროკავშირის ევროსაბჭოს და ასე შემდეგ და ნატოსთან მიმართებაში, უნდა იყოს შესრულებული. Ისე არავინ ლამაზი თვალების გამო არავინ არსად არ მიგულებს. Კარგი, დიდი მადლობა გიორგი, დავალოდოთ ნატოს სამიტს, სულ რაღაც სამი დღე დარჩა, ნახოთ რა განცხადებას აგეთებენ საქართველოსთან დაკავშირებით, რამდენად შეგვაქებენ. Იმედია, რომ 2008 წლის ვითარება პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, განცხადების მიუხედავად არ გამეორდება და ეს წელი უფრო მშვიდი იქნება. Მატრიცა თანდათან ბოლოსკენ მიდის, თუმცა ერთი ნაწილი ჯერ კიდევ წინაა. Ორ წუთში რეკლამის შემდეგ მორიგი რუბრიკა. In 2003, Saakashvili ბევრ განსხვავებულ ამპლუაში უხილავს. Saakashvili პილოტი, Saakashvili აკვალანგისტი, Saakashvili ველოსიპედისტი, ტენისისტი, ფეხბურთელი. Თუმცა, როგორც აღმოჩნდა საქართველოს პრეზიდენტი, ყველა ამ ნიშთან ერთად სრულიად განსაკუთრებულ, დისტანციურ მკურნალობის უნარს აცფლობს. ჩემი ქმარი ნაციონალია, Saakashvili უყვარს ძალიან, უზომოდ. Televizorში სააკაშვილს უყურებს, ჩემ ქმარს საწნევა აღარ აქვს. Აი ასე, კიდევ რა დაავადებებს შვილის პრეზიდენტი ზუსტად უცნობია, თუმცა მხოლოდ ჰიპერტონიკების განკურნებაც თავისთავად უმნიშვნელო ამბავი არ არის. Როგორც ჩანს, ახალი საავადმყოფოების პროგრამა შესაძლოა სრულიად ზედმეტი აღმოჩნდეს. ნაციონალური მაუწყებლები სრულიად საკმარისია. უყურეთ ტელევიზორს და განიკურნეთ. Რეცეპტი საჭირო არ არის. Და ბოლოს ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მისამართსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. Შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10 საათზე, 19-ზე, მატრიცაში. Ნახვამდის.